მოგესალმებით. დღეს ალბათ ყველაზე მხიარული და ხალისიანი გადაცემა გვექნება. ჩემი სტუმარი განსაკუთრებული იუმორის გზნობითაა დაჯილდოებული. სხარტი, ენა და გონება მახვილობა მას არაერთხელ დახმარებია რთული სიტუაციიდან თავის დაძვრენაში. მისთვის არ არსებობს ბარიერები და ყოველთვის აღწევს დასახულ მიზანს. ჟურნალისტი, მსახიობი, საჯარო მოხელე, გიდი და უბრალოდ ქუთაისის კოლორიტი დათო ლიკლიკაძე. სალამი დათო, კორონა სალამი, რა ძნელია ისე ლამაზად გამოიყურებით, ასე შორიდან უნდა გიყურებ. აი შენეგა თქვი რა, მადლობა დათო, ესე იგი ძლიერ არა მხოლოდ ლამაზად, ძალიან სექსუალურად. შენთვის სპეციალურად ჩემო დათო. ვაი მე უღრმესი მადლობა. საყვარელი ხარ. დათო, მე ვიცი რომ შენ ძალიან არ გინდოდ ამ გადაცემაში მოსვლა, შიშობდი და ძალიან მეური ჩვენი სტუმარი შიშობს, რომ ვაიმე რამე ისეთი არ მიტყვას. ვაიმე კონვერტში რა იქნება? ხარა სხვაც მაშინებდა მარტო ეს ჩემი ის არისო? ო არ ვინ ტრეპ არა ბევრი ცნობადი სახე, მაგრამ იმენად გახსნილი ადამიანი ვარ ზოგადად და ყველამ ყველაფერი იცის ჩემზე, ჩემს ქალაქში და ცოტა იქეთაც, ასე რა უნდა იყოს ახლა ეს შეხები? მე რო არ უპასუხო ხო? რა უნდა იყოს და თემები ეკრანზე და შედითო ნახავ რაც უნდა იყოს. კეთილი ტყუილები. პერსონაჟის სასიყვარულო სამკუთხედებიდან. 37 ქურდის მძევალი. უი! მოგერია. სცენაზე სიკვდილის დიდოსტატი. 6 პუნქტიანი შეთანხმება. მაგრამ ზოგი ვერ მივხვდი, ზოგი ის. აი, ყველაფერს ეხლა მივხვდები, მოდი. ნეტა დამეჯერებია, ვინც მეუნება. გაჩერდი, გაჩერდი. ზოგი ვერ გავიგე. დააჭირე ღილაკს ხელი. ეს რანაზად დააჭირა. ზოგი ესე აჭერს ხოლმე, ა? 37 ქურდის მძევალი. პირდაპირ ამ ქურდებით რა დაიწყო ახლა. რა ვქნა გენაცვალე? დათო ლიკლიკაძე ქუთაისში საფიჩხიაზე გაიზარდა. საფიჩხი არის ქუთაისის ერთ-ერთი ძველი უბანი, ხო ვინც ქუთაისი არის ის უთხრათ რო არის ერთ-ერთი უძველესი და ძალიან ლამაზი და ძალიან მაგარი უბანი, სადაც დავიბადე და გავიზარდე და ჩათვალეთ რომ ყველა თითო ქურდი მოდიოდა ყველა ოჯახზე. იმიტომ რომ იყო ოჯახები ორისული ქურდი, ჩვეულებრივ მამაშვილი ან ძმები ქურდზე. კითხვა მაქვს. 18 წლის ასაკიდან უკვე ძალიან საკ მიანი იყავი შენ და ხალს თუ კი დადიოდი? კი. რატო? იმიტომ რომ აი როგორ ასე ყველაფერი იცით ახლა ჩემზე, ახლა შემაშინე, იმიტომ რომ მერიაში მუშაობდი შაში თემურ შაშიაშვილთან. შევარდაძე არ იყო უფრო პოპულარული რო იყო შაშიაშვილი. უბანში არ გაბულიგებდნენ ასე ხალს თუ კი დრო დადიოდი ამ ქურდების უბანში? არა, სხვათა შორის ჩემი ქალაქი ეს მართლა უნდა ვთქვა, ხა ეს არ ვიცი კომპლიმენტია თუ მართლა ასეთია, შინაგანად ასეთია. ბირჟაზე იდგნენ ძველი ბიჭები, ნუ ხა მათ შორის შეიძლება ქურდიც ყოფილიყო ვიღაც და ნუ არ არსებობს ვიღაცა ვიოლინოთი გაივლიდა, არავინ მას სკრიპკას არ მიაძახებდა. კაი კაცო. ვიღაცა გრძელი თმებით გაივლიდა, რამდენიც გინდა, საყურით გაივლიდა ბიჭები თუ ბენდენით 90-იან წლებში, და ხა უფრო ისხმიან რაღაცა თავს და ისა რა გავიგე კაცო, ეგ ვიღაცა შორტების გამო დაესხენ თავზე, ისა შემეშინდა, მგონი ყველა შორტი გადავყარე სახლში რომ ნახე ის ინფორმაცია. ისა აბსოლუტურად მიმღებლობა ქონდა ამ ქალაქს, იმიტომ რომ პატივცემდნენ მუსიკოს ის რომ ვიოლინოთი იყო, პატივცემდნენ ვიღაცა იყო საყურით და გზელი თმებით, იმიტომ რომ ის მიამბოხე იყო, თავისი რაღაც პროტესტ გამოხატავდა ამ ჩაცმულობით და მე ჰალს თუ ხით და პარკი დავდიოდი მერიაში და მეც აი რა ვიცი აი კარგი ალამის კარგი ურთიერთობის მე. ანუ არ ჩაკჩაგრა. არასოდეს, არასოდეს. აბა მაშინ რატო ქონდა ესეთი სტრატეგია რომ შენ ყოველთვის მეგობრობდი ფიზიკურად ძლიერ ბიჭებთან, მეგობრობდი რომ იმათ შენ დაეცა? მე არ ვიყავი ფიზიკურად ძლიერი, რომ ვიღაცეები გამელახა და უშათა 90-იან წლებში ისე ვერ გადარჩებოდი. ან ვიღაცა გაგლახავდა, ან შეუნდა გაგელახა. ხო, იმიტომ რომ სხვანაირად სამწუხაროდ ასე იყო. მაგრამ ამისათვის იყო საჭირო მესამე კიდევ ჯგუა და გონება და ყოველთვის ყავდა მეგობრები და ჩემი იუმორის გამო და ჩემი ენის გამო, თქო ხა, სხვათაც კი მომუნდებოდა ძლიერ ბიჭებთან მეგობრობა, მაგრამ ასე ადვილი არ იყო. ჩემი იუმორის და ჩემი ენის გამო სუმყავდა ძლიერი ძმაკაცები. მაგარი ძმაკაცები, მათ შორის ის არა ქვია ამ სუბკულტურიდანაც ბევრი დაკავშირებული და აი მათი ზურგით ვიკრიშებოდი, ასე ვთქვათ, ვერან ვერაფერს ვერ მიბედავდა ვერც უბანში, ვერც სკოლაში, და რაღაცა ამით გავიტანე თავი შეიძლება ითქვას იმ პერიოდში. კი, და დაჭირდა ხშირად შენ დასაცავად ჩხუბი ამ ბიჭებს?
Ну, ხშირად არა დიდი ეხა ყოველთვის ვიცი თქმა რომ ესა პაციფისტი ვარ თქო, ომი არ მიყვარს თქო, მაგრამ სინამდვილეში პაციფისტი კი არ ვიღებ, მეშინეო დამჭუბების. და ვიზახოდი რომ კაი ტონია პაციფისტი ხარ, მშვიდობა გიყვარს. ეხლა მშვიდობა გიყვარს და სინამდვილეში ჭუბი არ მიყვარს. ჭუბი არ გიყვარს. მაგრამ მქონია კი, რამდენიმე მქონია 1-2 შემთხვევა, სადაც ისა მაგალითად ერთ ჭუბი მომივიდა ხარაზოვის ბაღში, საფიჭქიაზე და გამოცხადდი ჩემ ძლიერ მაგაცებთან ერთად 6-7 ძლიერი მაგაცი ერთი მანქანით წავედით, რომ მივედით, ისინი მოვიდნენ 30 თუ 40. 40 კაცი. ისე შემეშინდა, ისე შე. რა თემაზე იყო ჭუბი? რა თემაზე იყო, გითხრათ მართალია არ მახსოვს. მაგრამ ისა ისე შემეშინდა, მე ინგლისურად ხوار გადავიდე თქო. ესე ესე გაიგრევა ვიფიქრე, მაგრამ აა ჩემო მაგაცებმა ისეთი საქმე უქნეს 40-ში, მე ისე ინგლისურად გადმოვედი რა. ვაიმე! აი ესე შეგეძლო გადასულიყავი იქით, კი? დათოს დედამ ქალბატონმა თამარმა ჭყვიანური ტაქტიკა აირჩია და იმისთვის რომ შვილი ქურდულ სამყაროს არ ჩაეთრია, ქუთაისის ყველაზე პრესტიჟულ სკოლაში მიიყვანა, რომელიც სულ სხვა უბანში მდებარეობდა. და მოდი ეხლა დავიწყოთ. ვინ სწავლობდა ამ პრესტიჟულ სკოლაში? ქუთაისის პირველი გიმნაზია. კი ბატონო, ქუთაისის პირველი სკოლა, მე დედას ბევრ რამეზე უმადლი, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი ის არის, რომ თავი მაშინ არ მიგიღებდნენ, ნუ თუ უბნით არ ეკუთვნოდი და თან პირველი სკოლა იყო, ან რაიკომის დივნიშვილი უნდა ყოფილიყავი, ან პროკურორის, ან რა უბანში იყო? საფიჭქიაზე შეცხოვრდი და ეს რა უბანში? ცენტრში და მანამდე ხუთი სკოლა უნდა გამოგელო და არავინ არ მიგიღებდა. მაგრამ დედაჩემმა სასწაული ჩაატარა, მაშინდელ განათლების გაყოფილების გამგეს შეუვარდა კაბინეტში, ქალაქკომი იყო თუ აღმასკომი, არ ვიცი, როგორი დიდი და თაიმაში და სასწაული იქნა, რომ მე პირველ სკოლაში მივიღე, იმიტომ რომ არა მარტო უბანს მოვეცილებიე, არა, იმიტომ რომ მე პირველ კლასში ვიჯექი აკაკი წერეთლის მერხზე, მეორე კლასში ვიჯექი ვლადიმერ მაიაკოვსკის მერხზე, მესამე კლასში ვიჯექი ტიციან ტაბიძის მერხზე, მეოთხე კლასში პავლო იაშვილის მერხზე, მერე ექვთიმე თაყაიშვილის მერხზე, მერე დიმიტრი უზნაძის მერხზე, დიმიტრი უზნაძე, უშანგიჩხეიძე, ზაქარიაძე 1-2, ნიკო ნიკოლაძე, ილიას და ვაჟას გარდა თუ იმემ შექმნა ეს ქვეყანა, ყველა იმ სკოლაში სწავლობდა აბსოლუტურად და ცხადი ამ სკოლაში. და დათო ლიკლიკა. არა, ნუ ძალიან უხერხული ეხა ჩამორთვალის მერე, მაგრამ ამ სკოლამ ჩემ ცხოვრებაზე ძალიან მნიშვნელოვანი გარდამტეხი როლი ითამაშა. წარგასწავლობდი? ნუ ხა ხუთოსანი არ ვიყავი, მაგრამ არც ამოსანი არ ვიყავი, მოთხოსანი ვიყავი, ხუთებსაც ვიღებდი, ოთხებსაც ვიღებდი. სწავლა იმდენად არ მაინტერესა, რამდენადაც ნიშანი. ხო, იმიტომ რომ თუ კი მე დაბალ ნიშანს მივიღებდი, ეჩი მაშინებდა, რომ თავს მოიკლავდა. ხო, და ესა და ამის ისენერება შეიძლება გამოდიოდა სხვათა შორის, თვალსაჩინებისათვის, ამისათვის აკეთებდა რაღაცებს. ხო, ასე რომ ცოტა ძალიან ძიმებაში მომკოდა და ამიტომ მე შიში სწავლობდი, ია. შიში სწავლობდი და საკეთებდა გიხოცები. ნუ დაუშვა შეიძლება აი ეგეცნული შპილკა გამოეღო და რაღაცა მრიცხველს ჩამთველში შეერჭო და ამ დროს მრიცხველი გამორთული ჰქონდა და ერთხელ ისე უთხრა მამაჩემმა, ნუ აკეთებ მაგას სამილაო, იმიტომ რომ ისა მაშინ 90 წლები იყო, ზოგი ლევი წერტილიაო და მართლა არ შეყო, რომ მე არ პოიკლავ. ხო და მე დედა ვისთავი. ხო და ასე შეშალო. ძალო ძალო დაგივწავრებია სკოლა. ძალი წავიკითხე ძალიან ბევრი ისეთი ცნობილი ნაწარმოები, რაც მე ცხოვრებაში გამომადგა. ნამდვილად. ყელსაფხვავისა და ისტორიის წიგნის ამბავი მომიყევი, რატო დაწვი? უი, დიდი ანარქისტი ვიყავი. სხვა შორის, პირველი ვიყავი ჩემ სკოლაში, ვინც ვადაზე ადრე მიიღეს პიონერიაში. და ვადაზე ადრე 27 ყრილობაზე თბილისში მიიღეს პიონერიაში. და უნდა გენახათ, რომ მარტო მე რომ მეკეთა ყელსაფხვავით, ალამ პაროკლასებს შორის ჩვენ დიდი სკოლა იყო. მთელი საქართველოს ჩვენ სკოლაში სწავლობდა მოგეხსენებათ. და მარტო მე რომ დავდიოდი ყელსაფხვავით, ეს რა ამხელა кайფი იყო, უნდა გენახა. მე რატო დაწვი? პირველი მე მთან. იმ როცა უკვე ეროვნული მოძრაობა წამოვიდა და უკვე მიტინგები და აირია ქვეყანა და ისე დამიკავშირდნენ ეს წვერიანი კაცები რო იყვნენ, არაფორმალები ერქვათ მაშინ, ხო და ისა და ეროვნულ მოძრაობაზე გამინერგეს ტვინში, რომ ეროვნული მოძრაობა დაუმორჩილებლობა უკვე 9 აპრილი მწიფდებოდა, ხალხი ქუჩაში გამოდიოდა და ვიფიქრე ხარ, რომ პირველი უნდა გადავდგა ეს ნაბიჯი და გავფიცო პირველი ჩემი კლასი და მერე სკოლა და როცა უკვე საკაბიცო კომიტეტი შეიქმნა სკოლაში, მე გაწევრიანდი პატარა გავროშივით იქა და
პირველი ვიყავ, ვინც ეს გასახვევი. მოვიცე და ჩემ კლასელებთან ერთად ისტორიის, სსრკ ისტორია იყო. სსრკ ისტორიას დიდის ხელიც იგნები იყო, თუ გახსოვს და პირველები დავანარცხეთ ძალიან უძლიერესი დირექტორის კაბინეტის წინ და მცხენია დღესაც რო ვიგონებ, გარდაცვლილია ილია გენძახაძე, რომელიც აზანზარებდა თელ ქუთაის მარტო პირველ სკოლას კი არა, აი გავბედეთ მაშინ, მაგრამ აი გაბედვა იყო და იყო მერე გადავეში ეროვნულ მოძრაობაში, მაგრამ ამას წინ უძღოდა ასევე ჩემი ძალიან მაგარი მასწავლებლის, ისტორიის მასწავლებლის კახა ტყეშელაშვილის სულისკვეთება, რომელიც მეამბოხეებად გვზდიდა თელ კლას, იმიტომ რომ ეს იყო კაცი, რომელიც დიდი სსრკ ისტორიის წიგნში ჩემოდიოდა და ვიცოდით, აბა გავაკეთოთ რაც ვიცით, ყველას ჩამოვიღებდით ამ წიგნებს, ასე შევინახავდით მერხის ქვეშ, ესეთი მერხები იყო მას გადასაწევი და უბის ჯიბიდან და ის ჩუმად დავაძროვდით რაღაცა წიგნებს, რომელიც მანამდე დაგვირიგა, გვასწავლდა საქართველოს ისტორიას, თამარს, გვასწავლდა გორგასალს, გვასწავლდა აღმაშენებელს ზუსტად ისე და არა იქ იყო ბოროდინოს ველი, რაღაცა კუტუზოვის ძოლები, ესენი უნდა ქონოდა გაკვეთილი, იმას გაატარებდა ჟურნალში და სხვა რამეებს გვასწავლდა და მან გავგზავნა ჩვენ მეამბოხეებად და გვეუბნა ბოდა რომ არ დავემორჩილოთ ქუჩაში და გავწვით. მიუხედავად იმისა რომ დათოს საერთოდ არ მოსწონდა ქურდული სამყარო, თავის და უნებურად ერთხელ სწორედ ის გახდა მათი გადამჩენელი. 37 ქურდი ესა ვიცი რა ისტორია. რესტორან ევროპა პლუსში 37-მა ქურდმა ის ფაქტობრივად ძევლად აიყვანა. იმათ იყო ეს ისტორია. ესე იგი, ერთ-ერთი ქურდის დაბადების დღე იყო, ევროპლიუს იყო ძალიან მაგარი რესტორანი 90-ში. თქვენთან რო ევროპა იყო? ხო გახსოვთ ევროპა? ხო, ევროპა როგორ გრიალებდა 90-იან წლებში. ეს ხო ჩვენ ხო კუდაბზე გადა მატრაკვეცა ხალხი ვართ ქუთაისელები. იგივე გახსნათ ჩვენთან ევროპა და არ ქვეს, ხო პლიუსი. ხო, რა არ ეთქვათ რომ ევროპა ჩვენ ქვია. ხო და ევროპლიუსი იყო ძალიან სვეცკი რესტორანი იყო და ყველაზე მაგარი რესტორანი იყო და მოგესალმებით ახლა იქ ძალიან დიდი ფული ნახო და იქ რო გეკეიფა და ქურდებს ეს ფული რა თქმა უნდა ჰქონდათ. ერთ-ერთი ქურდის დაბადების დღე იყო. ჩემი მეგობრის შეიძლება იცი კიდეც ეს ჩემი მეგობარი რა დასამალი ეხეს ყველამიცი მსახიობი ენდი ძიძავა, ენდის მეუღლე არის კანონიერი ქურდი და ესა მისი დაბადების დღე იყო. ენდი თვითონ არ იყო მოსკოვში იყო და მითხრა რომ ესა რამდენიმე არტისტი და მე ენდისთან მეგობრობ ბავშვობიდან, ნუ დავიპატიჟე ამ დაბადების დღეს, მაგრამ უკვე ჟურნალისტი ვარ, საკმაოდ ცნობილი ჩემ ქალაქში. 90-იანი წლებია ჯერ კიდევ ქურდები არიან საქართველოში და ამ 27 სული ქურდი იყო, ეს რაღაც მოყოლილი მაგ მიტოიცით ეს ციფრი ალბათ და 37 ქურდი кейფობდა ამ სუფრაზე, აა ერთად მყავდა ნანახი და ესა და უცებ შემოვარდა ვიღაც და ესა რა ქვია ალყაშიაო მთელი რესტორანიო რომ ესა 37-ეს აიყვანებენ პატიმრად და რაღაცა ესა და აქ და ამბავი ეს მეორე გასასვლელი თუნდა ასარგებლოს რესტორნის ხელმძღვანელობამ და მეორე გასასვლელი თუნდა ასარგებლონ და ვიღაცამ თქვა რომ მეორე გასასვლელშიც არიან პოლიციელები და აუ მოიფიქრა ვიღაცა ქურდმა ჟურნალისტი აგერ დათოლი კლიკაძეო და ეს ავიფაროთ და არ გესვრიანო უი დედა რას ლაპარაკობთ მე მოთხარი რა ავიფაროთ ვაი დაისროლეს. ხო, ჯერ არ ვიცი რა ხდება, სა. ვაი, მე ხედა გაგცინეს ეგრე. ახალგაზრდა ბიჭი ვარ, ჯერ კიდევ ისა, რა ქვია, იმასახში ვარ, უკვე გონია რომ არ დავუყუბო ქართული ჟურნალისტიკა, თუ არა, ჩემს სიგნალს კი არ ჭივარ. ხო, ისე მაგ თავში ავარდნილი უკვე ხალხი რომ ცდებს უკვე გუთაიში რაღაცა, სიგნალი არანაირად არ მიდა ერთის. ხო და ისა მა ორმა ქურდმა აღარ მახსოვს ვინიკა ესენი, ერთმა აქედან ეხა ასე მსუქანი არ ვიღავე მაშინ, მეორე ქედა ამიტაცეს, ამიტაცეს და გავედითო. და დაიწყეს ყვირილი, მაგრამ გავიდა რა ვხედავ, ნუ ახლა თლა ტანკები და ბეტერები არა, მაგრამ რაღაცა ტექნიკა მოყვანილი, სპეცმანქანები, ავტომატები, ნიღბებით ხალხი ამოჭრილი თვალები. ნუ ძალიან შემეშინდა, ოღონ და არისროლოთ ჟურნალისტი დათოლი კლიკაძე მყავს წინო. აი მე ძალიან შემეშინდა, პატარა ვარ, ახაც კი შემეშინდება, ვიმემ რომ ამიფაროს ახლა ავტომატის წინ. ხო და ახლა რა ვიცი ახლა არც მაგ ხელა ჟურნალისტი ვარ ჯერ და არც ახლა ვარ იმ ხელა ვარ მესროლო. და შეიძლება რას ამობავდნენ? ნო არა რა ვიგაცალა რა იმ ეს თქვა საერთოდ და ესა და დააპატიმნეს, მე მგონი ესენი სუყვალა, ნუ მე 2 საათშიც გამოუშვეს, როგორც ხდებოდა ხოლმე მაშინ, იხდიდა ყველა ამ საქართველოს ჩამოსვლის ფულს, კი მოგეხსენებათ რა ხდებოდა მაშინ საქართველოში, ასე რომ ეს ყველაფერი მშვიდობით დამთავრდა, მაგრამ მე ძალიან დიდი შიში ვჭამე. მოდი ნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. კითხვა შემშობლიურ ქუთაისს უკავშირდება, რომელმაც დიდმა ქართულმა რეჟისორმა აღმოაჩინა მაშინ ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდა და უცნობი მსახიობი თეთრხიძე. თეთრხიძე ჟორა შავგულიძე აღმოაჩინა, ისა ქვია მარჯანიშვილმა.
მაჟეს ნამდვილად ვიცი, იმიტომ რომ მე კოლოქვიუმის მაგ ჩაბარებული, თეატრალურ ინსტიტუტში მაგ ჩაბარებული, მე რა გადავიდი ჟურნალისტი გაზა და მაშინაც ეს შეკითხვა შემხვდა. აი, რა უნდა ვთქვა? რა უნდა ვთქვა? ღმერთო ჩემო, მოდი ნახოთ სწორი პასუხი. დიდი რეჟისორის კოტე მარჯანიშვილისა და მსახიობ გიორგი შავგულიძის შეხვედრა ქუთაისში მოხდა. საირნობისას რეჟისორმა თეთრ ხიდზე მდგარი მომხიბლელი ახალგაზრდა შეამჩნია. სანამ მიუახლოვდებოდა, ბიჭი ხიდიდან რიონში გადახტა. მეორე დღეს მარჯანიშვილმა უცნობი თავისთან თეატრში დაიბარა. ასე დაიწყო ამ ორი გამორჩეული ხელოვანის მეგობრობა და თანამშრომლობა. აბსოლუტურად სწორი პასუხია, შენ მოიგეს ამას ილარი, რა თქმა უნდა. ამას ლარზე უფრო გამიხარდა, რომ ეს ნამდვილად ვიცოდი ეს პასუხი, თორე მომეჭრებოდა თავი ნამდვილად. ვინ მინდა შენ იცოდი და გეცოდინებოდა დარწმუნებული ვარ ეს პასუხი. კარგი, მოდი და წინ წავიციო და დააჭირე ღილაკს ხელი. ახლა მაგრად დავაჭირო, ხო? შევეჭირო. როგორც გინდა, როგორც გინდა. ხო. სენაზე სიკვდილის დედოსტატი. დედაშენი ხო თავს იკლავდა ხოლმე სულ? და მე მგონი იქიდა გაგმერე ეს ამბავი წამოღებული. მას შემდეგ რაც 5 წლის დათო, მამამ თეატრში მიიყვანა ხელოვნების ეს დარგი, მისი დიდი სიყვარული გახდა და დათოს ცხოვრების მთავარი მიზანი სწორედ თეატრალურ სცენაზე დადგომა გახდა. თუ გახსოვს, რა მოახდინა ესეთი დიდი შთაბეჭდილება შენზე? რომელმა სპექტაკლმა, რომელმა მსახიობმა? კი, როგორ არ მახსოვს, 5 წლის ვიყავი, როცა მესხიშვილის თეატრში მიმიყვანა მამამ. ეს იყო სპექტაკლი ბატონი ამილკარი, ედგარ ეგაძის დადგმული იყო. მაგრამ ეს იყო იმდენად შოკი ჩემთვის, ან ჯერ რა სცენოგრაფია იყო, რა იყო ეს და ხوار ჯერ პატარა რო ხარ და დიდი გეჩვენება რაღაცეები და მე რო იზდები და ვირა პატარა ყოფილიო, მესხიშვილის თეატრი ჩემთვის დღემდე ასე დარჩა. ი დღესაც დიდია რო შევდივარ. ხო, ისედაც და მაშინ რა იქნებოდა პატარა ბიჭი, ეს ამხელა ფარდა უზარმაზარი რო დაიძრა ეს მუსიკა, ეს სიბნელე, ეს ამდენი ხალხი ლამაზად ჩაცმული, ყველა ეხა რა თეატრი ქონდა, შენ ძალიან კარგად იცი მესხიშვილის თეატრი და ეს იმხელა სპექტაკლამდე იყო ეს ამბავი. სპექტაკლი თეატრი რა თქმა უნდა მიყვარს კარებიდან, უკვე კაბელდინერებიდან და იმიდან და მეგობრობდი ყველასთან და მე მას შემდეგ ყოველდღე თეატრში დავდიოდი. ია ყოველ გარდა ორშაბათისა, იმიტომ რომ ორშაბათი იყო გამოსასვლელი დღე. ორშაბათს არ მუშაობდა მარტო თეატრი, თორე მე ყველა სპექტაკლებმა 90-იან წლებშიც კი ორი კაცი თუ იჯდა ერთი მე ვიყავი. გაყინულ დარბაზებშიც კი. იმიტომ რომ თეატრში გავიზარდე, ძალიან მიყვარდა თეატრი და როცა ბუფეტის ფულს გამატნევდნენ, მე რომესაც ჭამა როგორ მიყვარს ამას ყველა დაგიდასტურებთ, ვინც მიცნობს. მე ისა ბუფეტში ამას არ ყიდულობდი, კორჟიქს და იმას ენას და რაღაც რაც იყიდებოდა კატლეტი და პური და ბილეთს ყიდულობდი. ბილეთს ყიდა სულ თეატრში ვიჯექი და შემდეგ შემამჩნია კაბელდინერებმა და კარისკალებმა და იმგენმა რომ თან მარტო რო დავდიოდი ახლა და ისა და შვილო შენ ყოველდღე რომ მოდიხარო და ბილეთს რო ყიდულობ, ამას ოჯახიდან გატნევენო, უკვე ის პერიოდია ბილეთს ვეღარ ყიდულობდა, ხალხს ფულზე ჩადადიოდა. არა მე უთხარი, ისე თავიდან ჩათლახი ბავშვი ვიყავი, ცოტა ისე შევაწოდე თავი. მე საჭმელს რო მატნევენ, მე საჭმელს არ ვჭამ და ვყიდულობ ბილეთსო. ბილეთს ყიდულობ საჭმელსა. რომ წამოუვიდა ცერემლები ამ ქალებს, გაცვიდნენ სამხატრო ხელმძღვანელთან, რეჟისორთან, ასე ეს ბავშვი ყოველდღე რო დადის, შიმშილობს და თეატრში დადის და აკდა ამბავი და მე მას შემდეგ თეატრში ბილეთი არ მიყიდია. დღემდე ხანდახან მინდა თეატრს დავეხმაროთ, ვიყიდოთ, მაგრამ ან ვიპატიჟები სულ მოსაწვევი, თუ არა მასი როგორც სკოლის მოსწავლე ერთადერთი ადამიანი ვიყავი, მე თეატრში სულ შევდიოდი, გამარჯობას ვიტყოდი და მიშვებდნენ ყველა. ხო და სულ თეატრში ვიყავი. შენ თეატრალურ ინსტიტუტში კი ჩააბარე თბილისში, მაგრამ არ დაგიმთავრებია. ამაზე მე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ესე იგი, თბილისიდან დაბრუნდი ქუთაისში და გააგრძელე სწავლა. სად სწავლობდი? ჟურნალისტიკაზე ქუთაისში უკვე ჩვენთან და ბისმარკი ამბობს, ჟურნალისტები ხდებიან ის ადამიანები, ვისაც სხვა საქმეში ხელი მოეცარათ და განისხებული კალამს აწრიბინებენო. მე ზუსტად ეს და მემართა თეატრალურ ინსტიტუტიდან, როცა წამოვედი, უცებ ავირჩიე ჟურნალისტიკა. ესე იგი, გამოდის რომ თავაროცნებაზე უარი თქვი მსახიობობაზე? არა, თად ესე არ გამოვიდა. თავაროცნებაზე უარი არ მითქვამს. მე მე უკვე ქუთაისში დავამთავრე თეატრალური სტუდია. აკაკი ბაქრაძე ხელმძღვანელობდა ამ სტუდიას. აკაკი ბაქრაძე იყო ჩემი პედაგოგი და რა ვიცი, ეს იმხელა წარსულია ჩემთვის და ფანტასტიკური პედაგოგები გვასწავლდნენ და მაშინ ახალგაზრდებს დიდნენ თვითონ თეატრისათვის და თეატრალური სტუდია დავამთავრე და მე ახალგაზრულ თეატრშიც მივედი და დღემდე იმ თეატრში ვარ. გეტყვი რომ შენ 25 ქვეყანა მოგივლია გასტროლით. 25 ქვეყანაში ვარ, მარტო გასტროლებზე ნამყოფი. ხო, მაშინ რო там ჩვენი თავარი თეატრი და ზამბერვი თეატრი საერთოდ გასტროლებზე ნამყოფი არის. ნამყოფი არ არის. მახსოვს მსახიობი ევა ხუტუნაშვილი, რომელიც არის საკმაოდ ცნობილი და ძალიან კარგი მსახიობი, რეკორდში ცუცას თამაშობს და ძალიან კარგი მსახიობია ნამდვილად. კი, სახასიათო მსახიობი. და მე ხარი, მე ხარი, მე ხარი.
თეატრი როცა ვარ, რადისებთან ზივარ სული იქ და იქ იყირებება რაღაც ელიტა ასე ვთქვა თეატრალური და რადისა და მოვედი რაღაც სადიყავი როარ ჩანდიო და ქალბატონიაც იქაა და მეთქი რუმინეთში მქონდა სპექტაკლი, ეხლა ჩამოდა რუმინეთში მქონდა კაცო თუ პრაღაშიო. ხო, პრაღიდან გადავიდით რუმინეთში ტურნე იყო თქო. ხო და იმედიაო ქალბატონიაც იუბილეს მივიქნები მე უთხარი იმ კვირაში მე ხო ის არა ქვია კიევში მაგ გასტროლი თქო რაღაცა და მიყურებს ქალბატონი ევა და მისი ვარსკვლავის გახსნა უგე იმას და გამიშვით მომეცი წერაკი უნდა მოვთხაროჭები ვარ ლიკლიკაცა დადის გასტროლებზე. და ჩვენ აგვეგარია. ჭორად მაქვს გაგონილი რომ განსაკუთრებით კარგადო სიკვდილი გამოსდისო სცენაზეო. კი, იმიტომ რომ ყველა როლში სადაც ვთამაშობ, შემდეგ ახლა ბოლოს ექსპერიმენტულ თეატრში ვითამაშე ესა კარმენი, სადაც გარსიას ვთამაშობ, კარმენის მეუღლეს, იქაც ვხდები, იქაც ცოლისაყვარელი მკლავს, ძირთა ცოლისაყვარელი მკლავს სცენაზე. და რა არის განსაკუთრებული რასაკეთებ ისე რომ კარგად გამოგდის სიკვდილი? არა, დონ ჟუანში სიგრილი არის გაშარჟებული, კახა ბაგორაძეს ქონდა ძალიან კარგად დადგმული და ისე კარგად თამაშობ ამ სიგრილს და ნუ მე მახსოვს მოსკოვის თეატრალურ კრიტიკოსთან რაღაცა პრეზიდენტი ქალბატონი ვიღაცა კიევში როცა ვითამაშეთ სპექტაკლი ამოვიდა და მე მეგონა თქვენ მართლა გარდაიცვალეთ, ისე გამიკვირდა რომ პაგლონზე გამოდით, ხო და რაღაცა ის მე ძალიან ვერიკოსავით და იმასავით ყვები ყველგან. აბა ნახოთ შემდეგი სამასლარიანი კითხვა. შეგიძლია თუ არა გამოიცნო რა გაერთიანებთ შენ და ცნობილ მსახიობებს მერილ სტრიპს, კეით უინსლეტსა და სოფი ლორენს? უი, ესენი ძალიან მიყვარს სამეულს. აბა რა საერთო შეიძლება თქვენ გქონდეთ თქვენი კარიერის დასაწყისში? მერილ სტრიპი თავის დროზე დაიწუნეს, სოფი ლორენიც დაიწუნეს, როგორც ვიცი თავის დროზე. კეით უინსლეტი. კეით უინსლეტი ხო დაიწუნეს და დაიწუნეს, ძალიან ცნობილი ისტორია და ხო ცოტა ის გამო. ფიზიკურობის გამო ცოტა უხერხული კი არის, ხო, მაგრამ შეიძლება ესპანელი გავავლო, ხო, ამ სამივე ძალიან მაგარ ქალბატონთან. შენც დაიწუნეს? კი, კი, თავის დროზე მეც დამიწუნეს თეატრში. თეატრში შენი ხო, ფიზიკურობის გამო და ეს შეიძლება ესპანელი იყოს, რა ვიცი, აბა. აბა ნახო სწორი პასუხი. სანამ ჰოლივუდის ვარსკვლავებს შორის საპატიო ადგილს დაიკავებ, მანამ უამრავი დაბრკოლების გადალახვა გიწევს. დღეს რთული დასაჯერებელია, მაგრამ მერილ სტრიპი, კეით უინსლეტი და სოფი ლორენი კარიერის პირველ საფეხურზე გარეგნობით დაიწუნეს. საბედნიეროდ არც ერთი მათგანი დანებებულა და დღეს ცნობილი მსახიობები არიან. აბსოლუტურად სწორი პასუხია, ესენიც დაიწუნეს თავისი გარეგნობის გამო და შენც დაგიწუნე. ხო, რა უხერხულია ახლა მე ამათ ჩამონათვალში მეოთხე, მაგრამ კი, ჩემ ცხოვრებაშიც იყო ნამდვილად ესეთი რაღაცა, თეატრში მაგალითად მე როლებს არ მაძლევდნენ, იმიტომ რომ არ მქონდა სცენიური ხიბლი. იმიტომ რომ ერჩივნათ უფრო ლამაზი მსახიობებს ქონოდათ როლები, ვიდრე დაუშვათ მე და მე ხუმრობ კიდეც ხშირად რამდენიმე შოუში ვთქვიც კიდე, ახალგაზრდა თეატრში მე მყავდა მეგობრები, მსახიობები, ჩემი თაობის ზაზა გორდეზიანი, ლაშა ზალკალიანი, რა გითხრა ახლა ჩვენ თეატრში კი არა, თელქუთაიში იყვნენ კრასავეცები. ისე გაიყვნენ ფიზიკურად უყველა, ძალიან ლამაზები იყვნენ და ამათ აძლევდნენ ყოველთვის როლებს და ისა რა ქვია, ხო, მე ვიჩაგრებოდი ხოლმე და არ მქონდა რაღაცა როლები ისეთი. არა უშა, სამაგიეროდ ეხლა არ დაიჩაგრე, იმიტომ რომ შენ გაქვს 600 ლარი. კი ბატონო. დააჭირე ღილაკს ხელი. რატომღაც ისე მოხდა, რომ 33 წლამდე დათო ლიკლიკაძე მუდმივად სასიყვარულო სამკუთხედებში ხვდებოდა. მას სულ ქმრიანი ქალები უყვარდებოდა. რატომაც? კი, კი, პრაქტიკულად რაც სიყვარული მქონია, ნუ ჩემი მეუღლე რო არ ვიგულისხმოთ, იმიტომ ჩემი მეუღლე რო შევირთე ქმარი არ ყავდა არც მანამდე, პირველი ქმარი ვარ მისთვის, თითქმის რაც სასიყვარულო, ახაც ბევრი არაფერი თავგადასავალი არ მქონია, მაგრამ რაც თავგადასავალი მქონდა, ყველა ქმრიანი ქალი მიყვარდა გარდა ერთისა. ერთი შეყვარებული მყავდა კიდე, რომელიც არ იყო ქმრიანი, მე გათხოვდა და პრაქტიკულად თავიდანვე შევიყვარე ყველა გათხოვილი ქალი. და შეგზობებში ამ ქალბატონებს უთხდებოდი? კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცნობილი რომანები ცნობია ხარა დიდი ხა ესენინის და იმის მაიაკოვსკის ისინი არ მქონია ცხოვრებისეული თავგადასავლები, მაგრამ ამ ყველა ქალბატონთან ერთი ხუთჯერ მაინც ვიყავი შეყვარებული. ვიცი ეს ქალბატონები, მაგრამ უთყდებოდი, ეუბნებოდი რომ გიყვარს თუ ჩუმად შენთვის მალავდი ამ ამბავს? როგორი ურთიერთობები ქონა, პლატონური თუ იყო თქვენ შორის რამე? არა,
არ ვიცი, სარა. ეს პრაქტიკულად 5000 დარიან შეკითხვას მეუბნები. ხო, მართალია. აი, პლატონურობის ნაწილი გამოტოვე, მაგრამ ამ ხალებმა იცოდნენ რომ შენ გიყვარდა ისინი? ამ ხალემ მაგერა მისაქრემაც იცოდნენ, კაცო, ზოგიერთ შემთხვევაში. ხოი რა ასეთი შემთხვევებიც და ბევრთან მეგობრობდი კიდეც, ბევრის ქვრებთან. როგორ გითხე ახლა, ხო იცი, როცა ძალიან გიყვარს, მე ყველა გიყვარს მის ირგვლივ. აი, შეგვალთ გავიგე. ქვრებმა იცოდნენ? არა, ზოგიერთ შემთხვევაში ქვრემა იცოდნენ კი არა, ერთის ქმარი მომივარდა კიდეც და ის არა, ქვია, მახსოვს ეს ცოტა 90-იანი წლების სიყვარულია, მანქანაში ჩამისვა და კნოპკიანი დანები იყო ჩვენ ბავშვობაში, ხო და დააჭირა, ხედავ რომ გამოვარდა ეს დანა რომ შევხვდი მანქანაში, ეხლა ეს გაგიყრე ამ დანასო, თავი დაანებდები მე დავანებე, ბაბა რა თქო მეუბნებოდი. და ეს შენი სიყვარული რაში გამოიხატებოდა? აკითხავდი სახლში, მიყავდა თეატრში, ეპატიჟებოდი კაფეში, სეირნობდით ბაღში თუ რა იყო? პრაქტიკულად ყველაფერი ჩამოთვალე, ხო? ესა, ნუ ამი მიყვარდა ახლა ასაკეთებენ სიყვარულის დროს, მიყვარდა კი. ხო, რატომღაც ხოცნაობდი? კაი, კაი. შენ ქურდის ცოლები ხო არ იყვნენ? არა, ქურდის ცოლები. არა, ქურდის ცოლები არ იყვნენ. უბრალოდ რა არის, იცი? ეხლა მე მაგ გადასარევ ურთიერთობა ამ ქალებთან, თავიანთ ქრებთანაც. ის კი არა და ის კი არა, ერთ შვილი რო შეეძინა, სამშობიაროში მივაკითხე ყვავილებით და არ ამიშვე, სამშობიაროში არ შეიძლება და მის ქმარს დავინახე და მის ქმარს გადავეცი, რომ მეთქი გადაეცით და მიულოცეთ. რა გადარჩენილი ხარ, რომ ვიღაცა მაგრა არ გჟეჟა. ხო, ასე რომ საარაკო. ასეთ რაღაცებსაც ვაკეთებდი. ამ სასიყვარულო ურთიერთობებმა თუ მოგცა კარგი გაკვეთილი? რაღაცა დროს მაგარ გვინებდა ეს სიყვარული. მივხვდი ერთი პერიოდი, მივხვდი რომ ამ როცა შეყვარებული ვიყავი, ვერაფერს ვეღარ ვაკეთებდი. საერთოდ ვერც გადაცემებს, ვერც ვერაფერს და მე საერთოდ რა დასამალია და აქ არ არის ამ კატეგორიებში ჩამორთული, თორემ მე ძალიან მიყვარს ფული და მათ შორის ფული შოვნაც. ხო და აი მაგალითად როცა შეყვარებული არ ვიყავი, მაშინ მე მეც ვშოვობდი და მე ფულ შოულობდი. როცა შეყვარებული ვიყავი, რაღაცა აბსოლუტურად ვითიშებოდი და შტერდებოდი. და მე ხო და მე მერე უკვე ეს 33 წლის შემდეგ მე უკვე აღარავინ აღარ შემიყვარდა, სანამ მეუღლეზე გადავალთა ვისაუბრებდა ალბათ ამაზე, მივხვდი იქ არის ერთ-ერთი კატეგორია, ის ჩემ მეუღლეს უკავშირდება, მე 1-5-6 წელი საერთოდ აღარ მიყვარდა რამე, შემეშინდა, ალბათ უკვე ასაკისკენ წავედი, ალბათ უკვე დამთავრდა სიყვარული, ალბათ მეტი აღარ შემიყვარდება და სწორედ ძალიან გამიცდიდი ამ ამბავს. კარგი, თქვენად განიცდიდი, მაგრამ ამის შესახებ შემდეგ თემაში ვისაუბრებთ. მოდი ვნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. სოციალურ ქსელში გავრცელებულია ვიდეო სახელწოდებით დათო ლიკლიკაძის კაზანოვა. გახსოვს თუ არა რამდე ქალთან ერთად ცეკვავს სცენაზე? უი, როგორ არ მახსოვს, რა გაი შეკითხვა. სამ ქალთან ერთად ცეკვავ და მეოთხე ამოდის, მერე შემოდის. ხო, სამთან ერთად ვიწყებ ცეკვას და მერე შემოდის მეოთხე დიდი ძუძუებით ასევე ჩემი მეგობარი და საკმაოდ საინტერესო ქალებია სამივე და ძალიან ესეთი ეროტიული კლიპი გამოვიდა ბოლოში. ესე იგი, რამდენი ქალია სულ? 4, სულ 4. მოდი ვნახო სორი პასუხი დიდი ზუზუებით. ასე დავჭედი მე შემცენელი, ასე დავჭედი მე შემცენელი, ასე დავჭედი მე შემცენელი. გასანოვა. არა მარტო დიდი ზუზუებით, არამედ კარგი ტაკუნებითაც. შენ მოიგე 300 ლარი. იმიტომ რომ მართლაც 4 ქალია და შენ თვითონ რაჯადაბა გეცვა რა იყო. თვითონ თავიდან 3 ცეკვავს, მითხოთ მე შემოდი მე-4. კი, კი. სულ გაგიგიჟები ეს ქალები. კარგი, შენ მოიგე 300 ლარი და შენ ჯამში გაქვს უკვე 900 ლარი. მაგარია. დედა დათო რა დღეში ხარ დააჭირე ღილაკს? აჰა, მივადეკით. საბოლოოდ, როგორც დათო ამბობს, ის ყველაზე ღირსეულ ქალს შეუყვარდა. საინტერესოა როდის და როგორ შემოვიდა მის ცხოვრებაში სალომე ფუტკარაძე, შენი მეუღლე. კი ბატონო. ახალგაზრდობის დეპარტამენტის თავმჯდომარე იყო ტატო, რომელიც არის ჩემი ქვისლი უკვე და მას ყავდა, ყავს ულამაზესი მეუღლე სოფო, ანუ სალის და. და სალი მისი ცოლი და იყო და ეს ჯესოფო ძალიან ლამაზია, ჩემი ცოლი და. ცოლი დას ეძახი, ცოლის და, ანუ ცოლი და. ხო, ცოლის და, ცოლის და არ დამიძახები არასდროს, მაგრამ სოფო ძალიან რომ მიხვდეს ადამიანები, რას გულისხმობ და მას ყავდა ასევე ძალიან ლამაზი და სალი.
دام نه خم عذرت از هرمون می‌ویدو دارو خم سالیز سایر تو ترایم از گاوی پیکرب دی آنیس میت آموم که بوده یه می‌تارو ایکو داخلت گذاشته رو پرماشیه چه می‌وغله دخواه دا وام را ویتاق وانی سمله زانگیر سئولی آدمیان بسوق واردات پیوستیت نو بدم دا نه خش اوشان صوت ویکاوی رام تو پیزیکورات کارگی بیچه بیتیکن ریسینی شست در بابه بیتات خویل نایرات تا ویکاوی اوشان صوت دیدات گولتان اصلا داوی ویتخ اسم باوی مرا ممتصون ایزالیان ممتصون دا گولشی بیم خب دی ویروام خیل دی گامو خت خانی میره سالی گخت آن کوتای سخال گاز دو بیس لیدری اسب کرد بانک ابس می بانک ابس دیکتوری ویکاوی خرطو موافق لس خویل پری ایمیره تیز بانک ابس خویل لوب دی تخرامه تیز الی تا آخر گاز دو بیس دپارتمنتی یا که تب دام بانک ابس دیکتوراتم کیرا آمدن می اسب کرد دا مختای سر اوگ سالی دیکتوری توی قوی سالی بانک ابسات واقعه تبدی. آیا کوکو زالیان شمی قوارده ایم تو رو هم بانکشی تلی اوریکوی روز خور رفتیم استان ارتاد ارتاد خد خویتی لگت سه سبانکو سیقوارو لگت سه میره اوکو رات کم اود آروم خیلی آرپرس مکسیمالورات ویکا به تابس کلا نایرتا ارت خل چه ما مثل سپم تو کالسالیز دام رو وای میو گاجت سینه باتا آدری و ماکو سیزماریو نه نه خیلی راوت سناوری سوال میگن تو گاجت نبودی دو داتو سه تو داغی اخلو دو بیتو برو به دوا خلو دی میام اتار تو گیت این زالیان دیدی گه میبی ماکو مثل جری ورم خیلی ورم خیلی خدا راوت سناوریا ویسام آدری و سکولیس پریوچیو مسیزم راو روی سه داتو لگلی گذه کی نباشه لیسیزده شن دست ما یکو تسلاتو خدا اسرو موقع سادات سگی میسی اوجاخی سر بی داخل رو بی سادات سویخ اوت سپرایی خو کنی سالیز دباد دبیز گی خو تو راگاتی نه راگات پاتی مام روگایی سینا بولو سری آشی راگات دکا که اول دکا ایسر سیسیلی آت کرده سایر تون سپرازه رو شترولی سیزماریا نراوت سناوریا سیزماری آت کرده سیسیلی راگات ایسرتی گولشی گاوی بیکره با اس نشانی او که خمرتیز گار اخلا او دارونه مایشی اما باز نه دست بیزگی چی کوی سه خواهد شوریس دایی سخه میز نه خوروز رادا تارون داد همیچ دست سالی اونا گفته چه میتونید میره او که میخوته گامو تا گذاشته بشه دست رو گایی گودا سایر تو تقارو شنگارگات خو خار را گذاشته گامو ریز خوریا دایی ویت که آرار سبب سهام باهی تا مرا آرمو وشی ای می‌سوزیم هت نباست، می‌سوزیم هر ویت نباست خوری باشه لذت داری سعی. آن اروند می‌شود، دارم از آرامی می‌سوزد. تیت کمی خنده می‌شینی، تو تو جانم سریا. تیت کمی سکوئلا پریا می‌سوزد، خوری باشه. تا ماشین تو کلو ایس می‌آمی می‌سوزد، با تو گیاه ما آرمو بشویم. اون مرا آرم خدا داد سیل دید، می‌چوبه، من دور دا، آرم خدا من آرمو بشوی از درست. دام همه نیز اریکسال دادم. مرد همی ات خیت اریکسال دیو گنام روشی قابل دغه. میزگردی توی قابی خویل نایرد میوود خوینی خویل پری ابسولوتورد دا ماشین نکه سالیم تو کارو که ایکان دارم بدی سکمه رو میمگونی شن خصوص وام بود دیوام اسیم نریخ بله خویل اوت نبا اصول دبا گامات کم ازت کوتا ایشی دا میمگونی مارت لخته با چه می دیسیز ماریو مارت اصول دبا دا اوکه رو گذاشت کارو راغت سایس اسیم باتی ابیت گاوش تا دوگه گذاشت کدار و جخ شک نچه امتن ارتاد ماشین اکس اکتیانی شتان خمبا دامیدم. آبا تو گیندت صلاد زامو که آمید خرم پرسوده سر تاب که به ماما کات روملز خیلی کابیت ماتی لب سخشه دم من کنه آره قبضه آره شیل بعد میم مگه گاتی لس پخته من کنه اون دا قبضه سو من کنه خو مارت ویت موت ما با اون دا ای گودا مارت ویت ما اون ای سالو من کنه استاره با می تو ویت خوره پرو سخلی سعی ما دیدی مگ سعی چکه از مگرام کلاکی سنتریت مگ رندنی می سخلی ما چوری سر تیت سر سخلا ویت خوره بود گاره مونته او سخلی اون دا گاره مونته ایسا در رندنی می مدت خونه ای خو ایسته رو تانکی ده ایسا آوت سر باد ارتیت خود می تکیلو اون دا دایکلو تو نشیم خدا من شد خویش اما که بیت صلاته. تا هم دخا میره قلا هم بود دارو سرعت اسیا و رابی رو ببز گیخه نبسود ما کات سبیت ایسی اینتر رو گادا گاگ دبسو ما این سرعت اما که ما مگاد کو ابسودا کارگی میاد خاری گادا مگ دبس کار میونه با شوب است وار میخیدی و کروس راگات است وار میخیدی جاج وار میخیدی راگات میونه بعد من داوشت گادا مگ دو بولشی چه بی من کنن استاولی من کنن نخیدی سخت گاره متوی ولی داکل بولی تو نشی خدا اسکو کتیلی شتخ میگم میاد خاری چه اسرله خو چه واسطه کیاره؟ ایم صوتیدن گاهی کنه، هم سر مکاریش از سر لوترو می‌زوستا دورکوی راشی او که من کنی سمارت وات سویس اوله زوستا ترتوشی مارت وی سمارت وات کنده من کنن از نگیدیم کنده ساخلیت گاره موده پاره لوتر بوده ساخلیت گاره موده بول داد خودم دیگه لوی قوی داد لبول تو نش. ایار که ایر ترتوشی زوستا خلا پری چه واسطه روله دا نسخه خیلی زعفر داوتو ورا کنگی اسبی تر داوله بپسات مادل بده خلا داوله با سواسط روله دی ابسلت ورد. دا سخاق زعفر داوتا و دا مرشی بغل دید. سال سال استوریا. ای شکشی وار. براو.
კი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და როცა ძალიან გიყვარს, ნუ ყველაფერზე ხარ წამსვლელი. ახლა არაფერი ისეთი გმირობები არ მიქნია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველაფერი გავაკეთე, რომ ჩემი სიყვარულის მომეპოვებინა ბოლომდე. საქართველო მოგზაურობაში თუ წახვედით? რა თქმა უნდა, ჩუმად დავიწერეთ ჯვარი, არაპომპეზურად, პატარა ქორწილი ვითქონდა და ეგრევე ქორწილიდან გავარდით დუბაიში ვიყავით. 11 საუკეთესო დღე გავატარეთ დუბაიში. დღეს თქვენ პატარა ეველინს ზრდით. რატომ დაარქვით ესეთი უცნაური სახელი? მე ძალიან მომწონს. დავტანჯეთ შვილო ბავში, ისა ქუჩაში რომ გითხებია რა ქვია, ესე იგი ბავში ვერ ამბობს სახელს და თათ მისი ბრალი კი არ არის ეველინს, кай ხარ ჩვენ მიმახსოვრებდით. იმიტომ რომ ისა რა ქვია, ბავში ინგლისურად დაგითვლით ბოლომდე, ნებისმიერ ფერს გეტყვით ინგლისურად, ნებისმიერ ხილზე და ბოსნეულზე ინგლისურად დაგელაპარაკებ და სახელს ბავშვ ვერ ამბობს. ეს ეველინი სალის ყავს ნათლია იტალიაში, რომელიც ძალიან უყვარს ეს ნათლია, ირმა ნათლია მისი, რომელიც გაზარდა თან სალი და ძალიან უყვარს ეს მისი ნათლია და მან უთხრა რომ აქო ერთი ქალიაო რომ გადმოდგება ამ იტალიურ აივანზეო და ეზოშე და ისე საყვარლად ეძახეს მიშილს ეველინ, ისე საყვარლად ეძახესო, ნუ ამ რო არ დაარქვა ეველინი, არ ვიცი რა სვიზამო და ჩვენ ისე მოგწოს და ეველინი ქვია პირდაპირ, იმიტომ რომ ეველინი არის, ეველინი კი ხო, ნუ ფრანგული სახელია, ისედაც დუბლინელებში არის გამოყენებული. კი, კი, ეველინ, ეველინ. ხო, და ეველინ და რა ვიცი ძალიან მოგწონს. რამე წლისა ეველინი? ეველინი არის 2 წლის და 7 თვის. უი, ესეთი პატარა. ეს პატარა მე საკმაოდ საქში შევქმენი ოჯახი და ვიცი, ვიცი, ხო ეს ყველაფერი ვიცი და ოჯახ შენ. ეხლა ოჯახი, ოჯახი და ოჯახში როგორ არის გადანაწილებული საქმიანობა, გენდერული ბალანსი დაცული არის თუ არ არის? აბსოლუტურად, ხანდახან გულიმწყება შუა გულ ევროპაში როგორ არ დავიბადეთ. მე და ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ ჩვენს ოჯახში სრული გენდერული თანასწორობა სუფევს, ჩვენ როლები გადანაწილებული გვაქვს, არაფერი არ მეთაკილება, არ მერცხინება, ის რაც ბიოლოგიურად არ განგვასხვავებს, სხვანაირად ჩვენ სოციალურად ჩვენ აბსოლუტურად თანასწორი ვართ. გადაწყვეტილების მიღებაშიც, საქმის კეთებაშიც, არჩევაშიც და ყველაფერში. აი მაგალითად, სახში თქვა, სადილს აკეთებ? კი, როგორ არა, მე თუ კი ასეთი პრეცედენტი სასული ვარ სახლიდან. პოლიცია შონელა ხო, მაგრამ პანდემიის დროს მე ვაკეთებდი საჭმელებს, მართალია ხშირად ხარისხი არ ვარგოდა და ზოგიერთი რა ქვია, ვიზუალი, მაგრამ სახლის დალაგება ვთქვა, დახმარება სახლის დალაგება შეიძლება. კი, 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 სახლი. ხო, ვერ ვაუთაებ, არ ვიცი, თორე არ მწვენია, არ ვიცი და უთოვება, არ ვიცი კიდე ის არ ქვია, ბავშვის ის არ ვიცი, აი პამპერსის გამოცდასაც უნდა გავუკეთო, ეს არ ვიცი. სხვა ეხა მაგალითად სახლის დაალაგება, ჭურჭლის დარეცხვა, მიხმარება, ბაზარი ჩემაცოლმა საერთოდ არ იცის, იმიტომ რომ ჩემს ძია დამოკიდებული. ხო, შეგეცოდინება მაგარი ბაზარი, ხო, კი, და თან იქ რომ ცნობენ ბაზარში და ხო, და იქ გარკვეულ შეღავათებზეც გადავირბენ ხოლმე. კი, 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 აუცილებლად. ასე რომ თითქმის ბევრ ამეს ვაკეთებ სახლში. მოკლედ საოცნებო ხმარი ხარ რა, საოცნებო, ძალიან გაუმართლა შენს სალის. მოდი ვნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. გახსოვს თუ არა, ვინ დაიჭირა თაიგული თქვენს ქორწილში? უი, თაიგული ვინ დაიჭირა ჩვენს ქორწილში და მე ლევანმა, კი, ჩემმა ხელის მომგინე, იმიტომ რომ ისეთ პატარა ქორწილი ჰქონდა და მე ვიყო ლევანი იყო უცოლო ისედაც მარტო. რაგვარია ლევანი? ლევანი ფანცხავა. მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. მოკლედ დათო გავიცანი დაახლოებით 10 წლის წინ, მაშინ როდესაც დამწყები ვიყავი მე, ასე შეიძლება ითქვა, ჟურნალისტიკაში და ახალგაზრდა კოლეგებს დაგვადგმევინა ბაკულას ხორები, დათო იყო რეჟისორი. დათოს მეუღლე სალიც არის ჩემი მეგობარი და მოკლედ ვიცოდი რა თქმა უნდა მათი სიყვარულის ისტორია. არავინ არ იცოდა მათი დაქორწინების შესახებ და ალბათ არავინ არ ელოდა ასე უცებ თუ მოხდებოდა ეს ამბავი. მოკლედ როგორც თვითონ ამბობს, პატივი იყო მისი გვერდით დგომა ქორწილში და ეს პატივი მერგო მე და სხვათა შორის ქორწილში თაიგულიც მე დავიწყე. აბსოლუტურად სწორი პასუხია, რა შენ მოიგე კიდევ 300 ლარი და შენ ჯამში გაქვს 1200 ლარი. რა მაგარია. ლევანმა დაიჭირა. კი, ლევანმა დაიჭირა და რა კარგი იქნა რომ ლევანმა დაიჭირა 300 ლარი მაშოვნინა. ხო, მაგრამ ცოლი მოიყვანა მე ლევანმა? ლევანს ჯერ ცოლი არ შეურთავს, მაგრამ არა უშავს, ქორწილიც, ქორწილიც ახლახან იყო 2-3 წლის უკან. შეიძლება. აბა წინცა ვიციოთ და ბოლო თემა დარჩა, დააჭირე ღილაკს ხელი. ეს კეთილი ტყუილები ვერაფრით ვერ ხვდები რას გულისხმობს. აი ხე, გეტყვი ყველაფერს. საკმაოდ მხიარული ადამიანის იმიჯის უკან ერთი დიდი ტკივილია, რომელიც მამას უკავშირდება. 24 წლის იყო დათო, როდესაც მამა ბატონი ნოდარი გარდაიცვალა. ძალიან დიდი ტკივილი მოგაყენა ამ ძალიან ამბავმა. რისგან გარდაიცვალა მამა? მამას ფილტვი დაეშალა. აუ,
ერთი ნაფაზიც არ ქონდა დანარტყა მისი გარდა რაღაცა სასწაულად დღემდე ვერ უპატიობ ჩემ თავს რომ რაღაცა ისეთი წლებიც იყო ვერ გამოგვეპარა რანაირად ეს ამბავი мама იყო ძალიან ისეთი ძალიან წესიერი კაცი აი ძალიან კი ახლა ყველას თავის мама უყარს და მე იმდენად წესიერი კაცი იყო მეზობლებისთვის გამარჯობის მერე როგორ ახარ ნათქვამი არ აქვს იმიტომ რომ ასე თავდახრილი გამარჯობა საქონდა ძალიან მე საერთოდ არ გავარ мама ხო ეგ უნდა მეთქვა რანაირად мама ძალიან თამდაბალი ძალიან წესიერი ლიკლიკაძე მე ვამართებ გვარს мама მე დედას გავარ კლდიაშვილია დედა და სულ ამაყობ დედით მაგრამ мама იყო ძალიან წესიერი ადამიანი ჩვენ ძალიან მტკივნეულად განვიცადეთ მე და ჩემ ადამ მე სულ ხუმრობ მე სულ ვიცინი ყველა ტრაგედიის დროს ვინმეები როკდებია როცა რაღაცა ინგრევა მაშინაც კი ხუმრობ და საერთოდ ჩემი ანდაზებია ერთ კაც სახლი ეწოდა და როგორ ჩააქრო ხელები გაითბოდა კაცი წყალს მქონდა და გზაც იქეთ ქონდა და იმედიანი კაცი ვარ ზოგადად ხო ესე ვცხოვრობ მაგრამ мама ჩემს საერთოდ დამანგრია საერთოდ გამოვიგლოვე ჩეულებრივად საკმაოდ ტკივნეული ამბავი იყო. კაცრად გზდიდათ мама შენ და შენდას? არა, мамам კაცრად არ გზდიდა, ზოგადად კონსერვატორი კაცი იყო. კონსერვატორი კაცი იყო, მაგრამ საერთოდ არ იყო მკაცრი. ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, мамას შენ დედა ავატირეც არ უთქვია ჩემს. საერთოდ არ შეუგინებია, მე ალბათ აიცოდა, არ იცოდა, არ ვიცი. мамას არასოდეს არ მარტო ერთხელ მარტო ერთხელ გამარტყა ხელი და რა მოხდა? აი ეს გვაინტერესებს. მე7 კლასში ვიქნებოდით, ასე კიბის ქვეშ, საკუთარი სახლის კიბის ქვეშ, აი ტარიანი სიგარეტები რო არის და ესა პლანს რო აკეთებდნენ ხოლმე მარიხუანას, დავჭრილი ქონდა ჭადრის ფოთლები. ახლა ჭადრის ფოთლები რატო? იმიტომ რომ მეზობელს უკეთებდით და ვაშაყირებდით. იმას მე ეწეოდა რომ მაგარი კაიფშე და წარმოსახავდა და აუ ისე მაგრათავარ რო იყო და ჩვენ ამაზე მე მიხეოდი ციცილიტა რო ვიხეოდი ციცილი ამას ეგონა რომ მოწეულო ქონდა იმიტომ ვიცინოდით ამაზე ხო საერთოდ საერთოდ გადავდიოდით ჭკვიდან და ესე ვაშაყირებდით მეზობელს და ამას мамამ ხმა რო გაიგონა კიბის ქვეშ და ვიცინით ამასთან რო ვაკეთებთ კუდები ციცილით და შეხედა ხა რომ დაბჭხნილი მაქვს აშკარად ისა რა ქვია თუთუნი და ესე ვაკეთებ შიგნი ხო ხა ვერ დაარწმუნებდა ვერ რავინ რო ის არისო მარიხუანა გაგიჟდა კაცი როცა ხა მე 7 კლასები სიგარეტა სოდა ეჭირა ხო რას გიზამდნენ ახლა მაშინ გადაირია კაცი რო არ მოელოდა ჩემგან მე ესეთი ჯერ პიონერი მე როგორი ისა ხო და ასე ძალიან შვიდად ძალიან წყნარად ამაყენა ბიჭებთან ერთად გამომიყვანა კიბის გვერდზე და დიდი ტორები ქონდა უზარმაზარი და გამიქანა და ცხოვრებაში პირველადაც და უკანასკნელადაც ძალიან დამარტყას ისე დამარტყა რომ აი ვარსკვლავები გამოუცვიდა თვალებიდან რომ მაშინ ნახე პირველად რა იყო ვარსკვლავები მაგრამ რომ დამარტყა ისე შემეში და მე კიდე არ დამარტყას ხო ვეღარ უთხარი რომ мама ეს არ არის მარიხუანა და გავიკეცი და ავტირდი და ბავშვი ვარ ჯერ კიდევ და ისე განიცადა იმ ღამეს мамაჩემმა მე მეორე დღეს განიცადა მე მესამე დღეს განიცადა და სულ მიდოდა მეთქვა რომ мама ეს არისო მარიხუანა და გადიოდა წლები და ვერ ვეუბნებოდი ამიტომ ხო არ ქვია ამას კეთილი კი ამიტომ ქვია კიდევ არ ერთი კეთილი წყვილი შეცხო ხო და мамას არ ვუთხარი რომ ეს პლანი არისო იმიტომ რომ მას რომ ისეთი წესიერი კაცი იყო სულ ნერვიულობდა ხელი როგორ გავარტყიო ნერვიულობდა თელი ცხოვრება მაპატიეთ არა არ ვტირი უბრალოდ ხმა მეცნობა ხოლმე როცა мама ჩემზე საუბრობ და ისე ნერვიულობდა მეთქი ხამას რო უთხრა რომ შენ მე რო დამარტყი мама ის პლანიც არისო თლატგად გაგიჩდებოდა კაცი ტყუილა როგორ დავარტყი ხელიო და ამიტომ დავმალე ბოლომდე ხამა ისე წავიდა ამ ქვეყიდან მას სიმართლე არ გაუგია რას მელაპარაკები იყო კიდევ ერთი კეთილი ტყუილი, რომელიც დათო მშობლების გამო თქვა, სწორედ თეატრალური ინსტიტუტიდან წამოსვლას უკავშირდება ეს ტყუილი. დათო, შენ თეატრალურ ინსტიტუტში ჩააბარე, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ მანამდე თბილისში, მაგრამ მოხდა ისე, რომ შენ იქიდან წამოხვედი. რატო?
ტერორისტული ჩურა ჩაობარე ჩემი კურსელებთან ერთად რამდენიმე მას პირველი ფასიანი იყო სამეურნეო ჯგუფი ერქვა მაშინ თეატრონისტულს უფასო იყო მაგრამ მე როცა ჩავაბარე 93 წელს უკვე ფასიანი შემოვიდა ფასიანები და ფასიან ჯგუფში დააქვსეს რამდენიმე ლიმიტირებული ჯგუფი იყო და წესით გვეკუთვნოდა უფასო ყველას მერე ისე აღმოჩნდა რომ ვიღაცა სხვა და თეატრონისტულში შენ კარგად მოგეხსენება ყველა ვიღაცის შვილი იყო იქაც მოკლედ ეს ვიღაცის შვილობა არ მომცილდა არც არ ხოდა თეატრონში აბარებდა ყველა ან არტისტის შვილი იმის შვილი კიდე იმის შვილი დიდი არტისტის შვილი შვილი და ასე და რაღაცა ისე მოხდა ამ ლიმიტირებულ ჯგუფში უფასოში ჩასვეს ვიღაცის შვილი ტიპები და მე გადამიყვანეს ფასიანზე არც ამაზე მომსვლია გული მაგრამ 93 წელია ძალიან გვიჭირს შაქარის და караქის ფული არა გვაქვს დედაჩემი მთელი ცხოვრება მეგონა უშაქრო ჩაისვამდა უშაქრო და თურმე ჩვენ რო ჩაგვეყარა შაქარი და თვითონ არა ხო მერე გაირგვა რომ თურმე შაქარი ყარებია რომ დავინახე და ხო როცა ხე მაგრამ მე იმნაირი მოტივირებული და ისეთი შვილი ვიყავი და ვარ და ამას ზე ჩემს დაადასტურებს რომ ყველაფერს აკეთებდნენ და არ მიდოდა ტყავიდან გამძვრალიყო ჩემი ოჯახი რომ თბილისში იქირა იქ ჩემი შენახო 90-იანი წლებია შიმშილია გამეფებული და კიდე სწავლის ფული არ ქონდა ეს თანხა და როარ ქონდა ეს თანხა მოდი ხო არ წავიდე ქუთაისში ჟურნალისტიკაზე ჩავაბარო თქვი იქ მე თეატრ სტუდიაც იყო და ბინის ფულს მაინც გადავიხდი ფასიანი მაინც არ მექნება. Ну, ჩავარებ და სახში მოვიგონე რომ კონფლიქტი მომივიდა რეჟისორთან, თამაზ მესთანო, არანაირი კონფლიქტი. ამას მე кайხანი ვიძახდი, რომ კონფლიქტი მომივიდა ჟურნალისტთან, რეჟისორთან. Мама ისე გარდაიცვალა, ეს ამბავი არ გავიგე. Потому что ჩვენ мамас ოჯახში ყველა უთხილდებოდი ძალიან, იმიტომ რომ ზოგადად ბევრს ავადყოფობდა სანქტ-პეტერბურგში იყო ძალიან ხშირად პრაქტიკულად мама ხშირად ქტოვებდა და დედა მაშინელ ლენინგრადში მიდიოდა სულ ოპერაციებს იკეთებდა და ჩვენ ამ ხრივ სულ უთხილდებოდი. უთხილდებოდი. ამით ბევრი რამე დაკარგე, რომ თეატრალური არ დაამთავრე? ვაი, არა, გადასახედი და ალბათ სიმშილით მოგდებოდი. და დღესაც აქ არავინ არ მომიწევთ და რომ ჟურნალისტიკამ უფრო სხვა კარები გამიჩნდა. აი, პოზიტიური ადამიანი, მოდი ვნახოთ ამ თემის, ამ ბოლო თემის ამას ლარიანი კითხვა. ამ კითხვა შენი დედა, ქალბატონი თამარ კლდიაშვილი დასვავს. მოდი ვნახოთ ვიდეო. აბა შენ თუ გახსოვს პირველად, როდესაც მოზარდ მაყურებელთა თეატრში ითამაშე როლი სპექტაკლის დამთავრების შემდეგ მამამ რა სიურპრიზი გაგიკეთა. მივესალმები დედას. ულამაზეს ქალბატონს. კარგახანია თბილისში ვარ და მენატრება. ესა კი, მადლობთ მკლდიაშვილის ქალია და მას ძალიან დიდი მადლობა აქვს ისა. მახსოვს, რა თქმა უნდა, მახსოვს. მადლობა დედას, რომ მარტივი შეკითხვა ეხა ეს ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა პელმენი და მამას ქვაბით მოქონდა ესე. მადრე ასე ეხა ხალხ ესტონებში ასე გერდა დავდიოდით რაღაცას. შეუკვეთავდი და მოკვეთიდან მოკონდა მანქანით და წყალდუბოში მაჭამა ადრე და სულ იზახოდი რომ წყალდუბოში мама წამიყვანეთ ახლა ხოლმე რაღაც ჩვენ არ ვიყავით ახლა ძალიან დიდი ლიდერები და წყალდუბო ჩვენთვის იყო ყველაზე დიდი ისა გასეირნება ასე ვთქვა და როდესაც პირველი როლი სხვათა შორის მე ბებია ილიკო და ილარიონში ვითამაშე მე და გია გოგიშვილი ვიყავით მსახიობი ისა იგი ზურიკელას თამაშობდა მე ილარიონ ბიძია დეპეშ პატარა ბიჭირო იყო მეორე კლასში ვიყავი დეპეშა შენ სახელზე მურადაზე რომ მიუსამძიმეს და მაშინ რო ვითამაშე ისეთი სიურპრიზი იყო ჩემთვის ბანკეტი გამიკეთა პრაქტიკულად ჩაქვსა მანქანაში დედაჩემი და ჩემი და გველოდებოდნენ თავისთავად სპექტაკლზე იყვნენ ჩაქვსა მანქანაში და წყალდუბოში წამიყვანა და ის პელმენი რო გვაჭამა ჩემთვის ესეც არის მის მერე ეიფელის კოშკზეც ყავადამილებია და ბარსელონაში საგადა ფამილიას ხედეც ბევრი რესტორანში ყოფილვარ და ამერიკაშიც რუზველტსაც სადილობდა იქო და პატივი მესადილა მაგრამ იმ პელმენი იყო ჩემთვის ყველაზე დიდი. ყველაზე დიდი რამ. აბა ნახოთ. იმედია ამას უპასუხებს დედაც. ნახოთ. სპექტაკლის დამთავრების შემდეგ წალტუბოში мамам წაგიყვანა და მირთვი შენი საყვარელი ელმენი. აბსოლუტურად სწორი პასუხია დათო. შენ მოიგე 300 ლარი და შენ ჯამში გაქვს უკვე 1500 ლარი. ყველა კითხვას უპასუხე პირნათლად და სწორად. დაგველოდეთ ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. ჩვენ მალე დაბრუნდები და გავიგებთ ვინ არის ის ცნობილი მსახიობი, რომელთანაც დათო ლიკლიკაძეს პირველი სერიოზული ურთიერთობა აკავშირებდა. ფარული კონვერტი კლავ ეთერშია, მე სტუმრად ყავს უმაგრესი ადამიანი, კაცი უნიკუმი, უნივერსალი დათო ლიკლიკაძე, ნამდვილი კოლორიტი ქუთაისისა
Dato shekhar ძალიან საინტერესო პიროვნებაში ნაავსე ჩვენი სტუდია პოზიტივით, ოპტიმიზმით. Შეგან მოდის ძალიან დადებითი ენერგია და ჩვენ ესეთი ადამიანები გვჭირდება და ესეთი ადამიანები უნდა იყვნენ უხვად შენაერები. Უმეტეს სიმადლობა. Შენ გაქვს 1500 ლარი და შენ შეგიძლია ამ 1500 ლარს შეხო. გიყვარს ფული და ამათ გიყვარს ხო ძა? Და ამათ 5000 ლარი და აქედან 6500 ლარი წახვიდე. თუ კი გვეტყვი იმ ქალბატონის სახელსა და გვარს, რომელიც ამ კონვერტში წერია. მაყურებელს მეტყვი. ამ კონვერტში დღეს საკმაოდ ცნობილი მსახიობის ვინაობა წერია. ამ ადამიანთან დათოს უდიდესი გრძნობა და პირველი სასიყვარულო ურთიერთობები აკავშირებდა დათო გახსენი კონვერტი. გახსენი კონვერტი ნუგეშინია. არა, დაახლოებით მივხვდი ვიზაც მეუბნებით, მაგრამ რაღაცა სხვა გეკითხა რა. რა და ფული წინ. ფული წინ. დათო გახსენი, კარგა ხანია კონვერტი არ გახსნა, გახსენი კონვერტი. შენ ამ პიროვნებასთან პირველი სასიყვარულო ურთიერთობა გაკავშირებდა. სწორად გვაქვს თუ არა ამ პიროვნების სახელი და გვარი? ხო, არა, არ თქვათ, იმიტომ რომ გამორიცხულია ვერისა. დაოჯახებულია ეს ქალბატონი? არა, დაოჯახებულიცაა და ესეც რო არ იყოს. და მაშინაც დაოჯახებული იყო? არა, ნუ ახლა თუ ვილაპარაკებ, მაგრამ 500-500-ად წავიღე. არა, მე ხო სახელს და გვარს არ გეკითხები, მაყურებელს უბრალოდ აინტერესებს ეს ქალბატონი ქუთაისში ცხოვრობდა თუ თბილისში? ზდუმს, კარგი. არა, არა, ვერ ვისაუბრებ ფერა. დათო, შენ ისეთი გახსნილი ადამიანი ხარ, შენ ყველაფერს ამბობ. არა, მე არის რაღაცა მართლა შენია, ეს ძალიან ადრე იყო და თან ხა მე ამის უკან მისი შვილები დგას, შვილი მეზრდება რაღაცა, ვერ ვისაუბრებ. მარი ხო არ ყავდა კანონიერ კურდებთან? არა, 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 კანონიერ კურდებთან ახლა არაფერშვაში ეს შეკითხვა. არა, არა, არც ისეთი ისა, შეიძლება ამ თემაზე მე ვიღაცებთანაც კიდე ვისაუბრო, საერთო მეგობრებთან და დამალული ეს არ არის, მაგრამ ტელევიზიით ამას დაწვი. ტელევიზიით ვერ ვისაუბრებ. მასეც არ მიყვარს ფული. ა, კარგი დათო, კარგი, მასეც არ გიყვარს ფული. რა ვქნათ, ყოველს თავისი გაგება აქვს ამასთან დაკავშირებით. აქ დავდო ხო? მე ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ შენ გახსნიდი ამ კონვერტს. ვერა. ვერა. გახსნი სამწუხაროდ. კარგი. აი, ასეთი სტუმარი მყავდა გენაცვალე. ჩვენი კოლორიტი ქუთაისის. მადლობა. მე მაყურებელს ვემშვიდობები ზუსტად ერთი კვირით და დიდი მადლობა დათო. მადლობა შენ. მადლობა.